აი ეს მოსდის და მოსდევს სულა და ფილტრი არის ხოლმე სუსავზე. თუ არ გაწმინდი, არაფრით არ დაილევა ისყალი. ლიკანში მესხეთის ქუჩაზე მრავალბინიან საცხოვრებელ სახლში მცხოვრებ მოსახლეობას წყლის პრობლემა ათეულობით წელია აწუხებს. ადგილობრივების განცხადებით წყალი წვიმიანი ამინდის დროს იმდენად დაფინძურებული მოდის, რომ ფილტრს აზიანებს. ხშირია ისეთი შემთხვევებიც, როცა წყალს უსიამოვნო სუნი აქვს და ჭიები მოჰყვება. წვიმებია, ფილტრი მიყენია, დაბლა სულის არის, წიწვები და 1000 რამე მოსდის. ზაფხულში კალონკას ვერ ავთავ ვერაფერი. პირველ სართულზე რო წყალი არ მოვა, მეორეზე და მესამე ზეავა. წყალი მოდის, მაგრამ რაცა ძალიან დიდი წვიმაა. ხასულაც არ მოდის. მაღლა სართულებზე თითქმის მესამედან უკვე საქაჩები გვიყენია. და დენი თქვაჩავთ ამ წყალს და მოყვავს, მაგრამ საშინელი წყალია. ჭიები ამ წყალში. ჭიები რო ანუ გამოურეცხავთ რამეს ეს დუში რო წიწებზე წიწვი არ გვაწყეს ახლა რო ჩავკოს მაგრამ ჭიებია ამას მართლა მოვა წყლის პრობლემის მოსაგვარებლად ადგილობრივები წლებია უშედეგოდ იბრძვიან პროტესტის მიზნით არ წყლის გადასახადზე ხდიან რადგან მათი განცხადებით წყალი არ აქვთ ამ პირიქით დაბინძურებული მოსდით შესაბამისად თავს ვალდებულად ართულიან მატლებით სავსე წყალში ფული გადაიხადონ 8 წელიწადია აქ ვცხოვრობ და პირველ წელიწადზე მივაკითხე გამგეობას მაგრამ დღემდე არაფერი არ გაკეთებული წყალი არ მოდის თუ არ ჩართე საქაჩი საქაჩართა იჭედება მილები შლი დაშლი რამდენი უნდა გამოცვალო დაშლი ისევ გაიჭედება და სარეცხვის მანქანები ეგრე ფუჭდება და ყველაფერი გვიფუჭდება ბინძური წყალი მოდის შეაც არის რა არ არის შეგა ყველაფერი ბასეინი არ არის მე არ ღופილ ვარ მაგრამ ის ღופილა ტურისტებიო ფეხებიო შეკვანაობენო და პანაობენო თვითონავ შეგავდო მოდიან ვინც მიდის მოდის ისინი ლაბარაგობენ რა წყას დალებთო და ჩვენა ვერ ხედავთ მე ხო ვეღარ დავარშულო ხო პატრონი არავინ არ არის აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ტელეკომპანია ბორჯომ სიუჟეტების ციკლი აქვს მომზადებული ბოლოს აქ ჩვენი გადამღები ჯგუფი 2016 წელს იყო მოსახლეობა წყლის პრობლემის მოგვარებას 2 წლის წინაც აქტიურად ითხოვდა მაშინ გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია აცხადებდა რომ სასმელად ვარგი წყალს მესხეთის ქუჩაზე მცხოვრებლები 2016 წლის ბოლომდე მიიღებდნენ. სამუშაოები უკვე მიმდინარეობს. პრობლემა ის კომარებზე დამოუკიდებელი სისტემა თავდიდან ეს იყო. თავად საკუთარი წყაროები აქვს და იქიდან არის ეს ქსელი გამოწმული, რომელიც მემკვიდრეობად გადმოეცა ჩვენს კომპანიას. მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ დამატებითი ხარჯები დაწიოს კომპანიამ, დამატებითი მაგისტრალი მოაწყოს უკვე გამანაწილებელი სადაცდაო რეზერვუარიდან ამ კორპუსებისთვისაც. ეს გადაწყვეტილება მიღებულია და ამ კუთხით უკვე მიმდინარეობს სამუშაოები. ბორჯომის მერის მოადგილის განცხადებით მესხეთის ქუჩაზე მცხოვრები ადგილობრივების პრობლემა მისთვის ცნობილია. ბუბაბერიძე განმარტავს, რომ წყლის ქსელის რეაბილიტაცია უკვე მიმდინარეობს. პროექტს, რომელიც დასკვნით ეტაპზეა, მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს და მისი ჯამური ღირებულება 900,000 ლარს შეადგენს. პროექტით გათვალისწინებული სამუშაოების დასრულება მიმდინარე წლის დეკემბერში იგეგმება. შესაბამისად 2018 წლის ბოლომდე ლიკანში მცხოვრები მოსახლეობა სასმელად ვარგისი წყლით ისარგებლებს. მესხეთის ქუჩაზე მრავალბინიან საცხოვრებელ სახლებს წლებია აქვს წყლის პრობლემა. მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს მესამე ფაზას პროექტს, რაც არის უკვე რაც გულისხმობს ცენტრალური წყლის სისტემის ჩართვას უკვე ლიკნის დასახლებაში. აქ იგულისხმება ვეცესპეს ეგრეთ წოდებული ვეცესპეს დასახლება და მესხეთის ქუჩაზე, მესხეთის ქუჩის ბოლოში არსებული მრავალბინიანი საცხოვრებელი კორპუსები და მოხდება უკვე სისტემა დაერთება, წლის ბოლოს დასრულდება პროექტი და უკვე გვექნება საშუალება, რომ დაუერთეს ცენტრალურ წყალს კორპუსები და მიეწოდება უკვე სასმელად ვარგისი წყალი.